სადა ახლა საწევიდა? არა და დღეს რა ფერ დამპირდა, ადრე მოვალ სახლში. 10 საათია უკვე. რა ვქნა ახლა მე? ეს კიდევ არ ჩანს. არა. მაგის ბედოვლად ძმაკაცებთან უნდა ჩამოვრეკუ ახლა. აბა რა ვქნა? სად არიან? აა, სად ყრიან ნეტა? მეთრა. აა? ეგ მეთრა. მობზანდი შვილო, მობზანდი. აგე რა. ჩემო მაგაცო. მობზანდი. გაიცანი. ჩემი სიცოცხლე, ჩემი სიყვარული, ჩემი სიხარული და ჩემი კარგი ჩემი ცრგანია. შემობზანდი, შვილო, შამეიტანე, ბარე. შენ გაგახარებს ღმერთი და აგერ დააგდე დივანზე. არებს მიდაკეტა. აგერ დაბრძანდი, შვილო, შენ. რა დივანიო, რა თქვი? შენი მე მინდა შევსოთ პერიოდები შევსოთ და ჩვენი ჩვენი სამსახურის უფრო კაცი ბრილიანტი. მე ოიმე. ოიმე, რაზიგე, შენ რომის მოყვები? მე შენ დალი ცეცხლი დონომთი. ოიმე შენ, დიდი მადლობა რომ ამეიყვანე ეს ბედოვლათი. შესასიკოდილე. ხო შეიძლება იმდენი დალიო რომ შენი ფეხით ამეეთრე სახლამდე. ხო დაუწია თირკმელები მთელ უბანს ამის მათრევა. გაწეული თირკმელი ჩემი ნაღლის მუშტი გალონას კი გამახადე მამიდანე ჩუსტი. შენ გაგიკეთე და მოგიტანე საკურთხი. სხვათა შორის ჩემო მეგობარო, ჩემო ახალგაზრდო, ზეგ საკურთხობა ეს საკურთხს აკეთებს, სიკვდილი მოგინდება. დაბაიგებული ხარ. რა მოხვიდე რა ვიცი. აი მეც წავალ აწი რაღაც ვაკეთებ. ხელებს გადავიბან უბრალოდ. კი, შვილო მობრძანე. აქეთა. აი ხმა შეიგდე. კი მაგრამ ბიჭო, არ გცხვენია? არ გცხვენია? ყველასთან რა უნდა მომჭრა თავი? ამ სხვადასხვა მეზობელს რო ამოყავ ხარ სახლში, არ გცხვენია? მე? ჰა? მე ცუდი რა არის მაგაში? შენ დალიე რა არის მაგაში? ცეცხლიდან ვერ უღრევ ვერაფერს იმერი. ამ ფეთივით ღვინო. ცუდი რა არის ქალო მე მაგაში? სხვადასხვას თუ მოუყავარ. იცოდეს ყველამ. ჰა. საცხოვრობს ცნობილი საზოგადო მოღვაწე დამრტყმელი და პურიშაველი ჯიჯიგია ხაღაძე. თუ რა მოი ამიტომ სარაბი ბიჭი გამოვა რაღაცება და აი წავა ის ბიჭი და მოგივლი მე შენ. შენ მოგივლი კი არა. აი მე შეიგდი ახლა εν არ გამომიყვანო წყობილებიდან თუ რა არ ვიცი რას გისწავ. შენ მართლა ცოტა შეუძიე ლამპას თუ არა მე განახებ შენს ეს. შეიმახსოვრე ერთხელ სამუდამოდ რომ ამ ოჯახის უმბროსი ვარ მე. მინდა მოვალ მინდა არ მოვალ. ლაგადავწო ვაგოურობას. უფროს. არა ბიჭო. აი შენ. ვაიმე. ასე გეკუთვნის შენ. ჰა? არ გადამრია ქალი? ვაიმე დედა. იჩარჩეტი ახლა. რაზე კი ადეიდა? რატო აგდია ჭიჭიკია ბიძია ძირს? გაუხედე შვილო. ამ ოჯახის უფროსი ეგა. უნდა ძირს ეგდება და უნდა საძინებელში. წამოდი ახლა შენ შვილო, წამოდი. დიდი მადლობა რომ დამეხმარე და ამომაყვანი ეს წასწიკვდილი. წადი ახლა შენ სახლში წადი. მიხედე შენ საქმეს. კარგად გრძანდებოდე. მადლობა. ბიჭოს, გამომივიდა ახლა ეს უფროსი.